Să informați-o gamașebe studiașii moțul stomartan ertatgan vagzopt ramdenilari, tganisaz robet al schulos municipalitatis bugeti, rogor cadenat al debat hanhan. Orietas hotmetic les prioritate schulos municipalitatis cam gebeli besic, baucha zega gwatsopt, bogesalovit paton besic, dimet lobastum robistuis. Acuatele maculebel șeva se informă proiecte ambebi magam tianitidan, americii sa ce s-a gradat programis parglepsia momzadebuli. Ideor tchom bogesalmebit, batonu besic. Didi mădloba, rom, პირველად ხართ თქვენ ამ პროგრამის პარგლებში ჩვენთან სტუდიაში მოწვეული და აქვე მინდა პირდაპირ სასაუბრო თემაზე გადავიდე. 6 ნოემბერს დაახლოებით ერთ კვირაში არის დაგეგმილი ხულოს საკრებულოზე ბიუჯეტის პროექტის განხილვა. Რამდენი მილიონი ლარით არის განსაზღვრული 2015 წლისთვის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და რა არის ის პრიორიტეტები, რაზეც ძირითადი თანხის ძირითადი ნაწილი დაიხარჯება? Უკაცრავად ტექნიკური ხარვეზისთვის. Didi mădloba, moglet șegizlet. Mă mi-a dat că sunt ძალიან კარგი როცელს როს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი 2015 წლის ბიუჯეტიდან შედარებით 2 მილიონად ევროზე მეტი გაიზარდა. Ეს რა თქმა უნდა იმ გამოწვევებიდან გამომდინარე არის, რაც ჩვენ კონკრეტულად წინასაარჩევნო შეხვედრებით როს მოსახლეობასთან დაგენებულ პრობლემებთან მიმართებაში ჩამოყალიბდა. Ეს ძირითადად მოხმარდება გაზრდილი ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურულ პროგრამებს, სოციალურ პროგრამებს და ამავე დროს სოფლის ხარდაჭერის საკითხებს. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ხელი შეუწყოთ ინფრასტრუქტურის განვითარებას ხოლოს მუნიციპალიტეტში, რათა მოსახლეობას შესაბამისად შეექმნათ ცხოვრების ნორმალური პირობები ამ მიმართულებით. აი, ძალიან საინტერესოა ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით რამდენი მილიონი ლარის დახარჯვა არის მომავალი წლის ბიუჯეტში დაგეგმილი და ძირითადად რა პროექტებია? გზის სამუშაოების გულისხმობთ, კიდევ სხვა გარეგანათებების მოწესრიგებას, რომ კონკრეტულად რა სამუშაოების გულისხმობთ? Ახლა იქიდან გამომდინარე, რომ სოფლის პროგრამები ძირითადად მოსახლეობა გარეგანათების განვითარებას ისახავს პრიორიტეტად. ჩვენ ამ შემთხვევაში ძირითადად ყურადღებას ვაქცევთ გზების რეაბილიტაციას, თქვათ, სანიაღრი არხებთან მიმართებაში. ამ გარდა ამისა, ჩვენ შესაბამისად ვახდენთ სხვადასხვა ტიპის დაწესებულებების მშენებლობას. ეს იქნება ჯანდაცვის მიმართულება, თუ ეს იქნება თქვათ კულტურული და საგანმანათლებლო დაწესებულებები. ძირითადად ჩვენ აქცენტი გაკეთებული გვაქვს ბაგაბაღების მშენებლობაზე, აქცენტი გვაქვს გაკეთებული სპორტული მოედნების მშენებლობაზე, აქცენტი გვაქვს გაკეთებული, რა თქმა უნდა, წყლის რეაბილიტაციაზე, სასმელი წყლის, რომელიც ორწლიანი პროექტად ჩამოყალიბდა და ამავე დროს ჩვენ წელს პირველად გეგმავთ სახანძრო აუზების მშენებლობას სამწუხაროდ ბოლო პერიოდში გახშირდა ხანძრები და ჩვენ მიზანშეწყვილად მიგვაჩნია, რომ მიუვალ სოფლებში, იქ სადაც წყლის დებეტი ნაკლებია, შესაბამისად ამ მიმართულებითაც გავამახვილოთ ყურადღება. გარდა ამისა, ბატონ ბესიკ, აქვე როდესაც პრიორიტეტებზე საუბრობთ, თქვენ ახსენეთ, რომ მოსახლეობასთან კონსულტაციების საფუძველზე შეირჩა სწორედ ეს საკითხები. რამდენად ხშირია ეს ურთიერთობა მოსახლეობასთან და კონკრეტულად მოსახლეობის მხრიდან რომელი საკითხის ინიცირება დადგან? კონკრეტულად მოსახლეობამ მოსახლეობისთვის ყველაზე მთავარი პრობლემა რა იყო, რაც თქვენ გაითვალისწინეთ? მოსახლეობის მთავარი პრობლემა ეს არის გზები, რა თქმა უნდა, და ელექტრომომარაგება. გზებთან დაკავშირებით ჩვენ გუშინ ქონდა, სხვათა შორის, ძალიან კარგია, რომ გზის დეპარტამენტი ამ ბოლო პერიოდისათვის ძალიან აქტიურად ჩაერთო ჩვენი პრობლემატიკის მოგვარებაში. ჩვენ მათთან ერთად დაგეგმეთ რიგი ღონისძიებები, ეს ეხება როგორც წყალანერების, ისე თქვათ, გზების რეაბილიტაციას. ხულოს მუნიციპალიტეტში 2015 წლისთვის დაიგეგმა 9 კილომეტრი გზის რეაბილიტაცია, აქედან 4 იქნება მოასფალტება და დანარჩენი უკვე შესაბამისად მოწესრიგება. 9 კილომეტრი. 9 კილომეტრი ამ შემთხვევაში ეს არის კაპიტალური რემონტი გზის, ანუ გზის შეკეთება. მოდი ესე ვთქვათ. შიდა სასოფლო გზებსაც. შიდა სასოფლო გზებთან დაკავშირებით მიმდინარე რემონტი ჩაუტარდება ყველა მიმართულებას აბსოლუტურად. იქიდან გამომდინარე, თითის რელიეფიდან გამომდინარე, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ წვიმები ხშირად
დაზიანებს ამ გზებს და ჩვენ ეტაპობრივად ვიწყებთ შესაბამისად გზის კაპიტალურ მშენებლობას. Რა თქმა უნდა, საწყის ეტაპისთვის ეს მნიშვნელოვანია, ჩვენ გასულწელს ჰქონდა 3 კილომეტრი გზის თქვათ მოასფალტება, წელს უკვე ფაქტობრივად ორჯერ მეტად გაიზარდა და ესეც მნიშვნელოვანია. Გარდა ამისა, მუნიციპალური პროგრამები ჩვენ დაბისა და მიმდებარე ტერიტორიების გზების რეაბილიტაციის საკითხები უკვე ჩადებული გვაქვს შესაბამისად ბიუჯეტში და გარდა ამისა ჩვენ ყველა მიმართულებით იქ სადაც სანიაღვრე არხებს საჭიროებს ზები რომ დაცული იყოს მოდი ესე ვთქვათ ნიაღვარისაგან იქ დაახლოებით 900 მილიონ ლარზე მეტს ვდებს სწორედ ცხაურებისა და სანიაღვრე არხების მშენებლობაზე. Ბატონ ბესიკ, აქვე მინდა გკითხოთ, ბიუჯეტის მთლიანი თანხის რამდენი პროცენტი დაიხარჯება სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით? Процентуალად თუ გაქვთ გადანაწილებული? Процентуალად დაახლოებით სოციალური მიმართულებით 370.000 ლარიდან 400.000 ლარამდეა ჩადებული, ეს რიგი პროგრამებია. გარდა ამისა, სულ რამდენ პროგრამას განახორციელებს მუნიციპალიტეტი 2015 წელს? Სულ სოციალური მიმართულებით ჩვენ გვაქვს მრავალშვილიანებზე მხარდაჭერის პროგრამა, ეს ეხება 13 შვილზე, 500 ლარიდან იწყება და ადის 1000 ლარამდე, ერთჯერადი დახმარებებია. Ჩვენ გვაქვს დიალიზის პროგრამა და ძალიან სამწუხაროა მიმართულებით, თქვათ, გვაქვს ასეთი პრობლემატიკა და ჩვენის პროგრამით ფინანსდება. დიალიზის პროგრამაში, ანუ თანხლები პირების გადაადგილების თანხებიც არის ჩადებული. Გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს შესაბამისად სასწრაფო დახმარებების ამბულატორიული მიმართულების მხარდაჭერის პროგრამა. Გარდა ამისა, ჩვენ წელს 40.000 ლარით განსაზღვრეთ სოციალური და უცვლელი ოჯახების სახურავით დახმარების პროგრამა და ეს ალბათ მომავალშიც შესაბამისად გაგრძელდება. Და გვაქვს რიგი ბონუსები. რა თქმა უნდა, იზრდება მიმართულების სოციალური პროგრამების ბიუჯეტი და ჩვენ ამ საკითხებზე სხვათა შორის გვაქვს მოსახლეობიდან ბევრი წინადადება, ეს ეხება ერთჯერად დახმარების პროგრამებს. Ამიტომ ერთჯერადი დახმარების პროგრამაზე მინდოდა მეკითხა, ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებმა წინასაკრებულო სხდომაზეც დააყენეს ინიციატივა, რომ ერთჯერადი სოციალური დახმარება გაცემულიყო მუნიციპალიტეტში მცხოვრებ სოციალურად დაუცველებისათვის და სწორედ ამ მიზეზის გამო მათ ისინი საკრებულო სხდომას არ დაესწრნენ. 2015 წლის ბიუჯეტით თუ იქნება ერთჯერადი სოციალური დახმარება გათვალისწინებული? Ეხლა ჩვენ ამ პრობლემის მოგვარების სხვა გზა ვირჩიე. Ჩვენ საკრებულოსთან შეთანხმებით გეგმავთ სოციალური ფონდის ჩამოყალიბებას და ყველა საჯარო მოხელე, ჩვენი აზრით, საჯარო მოხელეს აქვს სოციალური პასუხისმგებლობა, სოციალური ვალდებულება და მე ვფიქრობ, რომ ყველა ჩაერთვება ამ პროგრამაში. Რას გულისხმობს ეს სოციალური ფონდი? ეს ფონდი გულისხმობს შესაბამისად სწორედ ასეთი ერთჯერადი დახმარებების გაწერას სოციალური დაუცველებისათვის. Ჩვენ მიზნად ვისახავთ უკვე არაბიუჯეტიდან. არაბიუჯეტიდან, რა თქმა უნდა, არაბიუჯეტიდან, იმიტომ რომ როდესაც ბიუჯეტი თანხების გაცემის საკითხი დგება, ეს ცოტა პრობლემატიურია, იმიტომ რომ გარკვეულწილად მას ჭირდება ბევრი პროცედურების გავლა, ამიტომ ეს ფონდი. Და რასთავაზობთ თქვენ თქვენს კოლეგებს, ესე იგი სოციალური ფონდის ფარგლებში როგორ უნდა მოიქცნენ, რომ დაეხმაროთ? ჩვენ კოლეგებს თავაზობთ, რომ მონაწილეობა მიიღონ ამ ფონდის შექმნაში და რა თქმა უნდა ნებაყოფლობით გახდნენ მისი წევრები. ჩვენ რა თქმა უნდა, ანუ ყოველთვიურად ხელფასი, ყოველთვიურად ხელფასი და ნებაყოფლობით იქნება ამ მიმართულებით, ვისაც სურვილი აქვს. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ამ ინიციატივის შესახებ? იციან, მე როგორც ვიცი, იციან. Ჩვენ სხვათაშორის მე მინდა გითხრათ, რომ ეს ფონდი 6 თვის წინ ჩამოვაყალიბეთ. Არის რაღაც თქვა თავშოთ შიგნ ორგანიზაციულად და დებულებებში დასახვეწია. ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობთ. ხელფასებზე მინდოდა ბატონ ბესიკ ბოლო კითხვა დამესვა. იგეგმება თუ არა 2015 წელსში გამგეობის და საკრებულოს წევრების ხელფასების გაზრდა და ასევე პრემიების გაცემის რაოდენობა რამდენჯერ იქნება განსაზღვრული წელიწადში? Ჩვენ ხელფასების ზრდა სამ ეტაპზე არ გეგმავთ. რაც შეეხება პრემიებს, ამ საკითხზე მიღებულია კანონი და ჩვენ იმ კანონის შესაბამისად. თუმცა კანონის თანახმად თქვენ გეკნებათ საშუალება, რომ 7 ჯერ გამოუწეროთ თანამშრომლების პრემია, არც ეს იქნება კანონდარღვევა, თუმცა არ არის სავალდებულო. თქვენ გამოუწეროთ თქვენს თანამშრომლებს 7 ჯერ თუ 4 ჯერ?
მე ვფიქრობ, რომ ამას გვაჩვენებს სიტუაცია, მდგომარეობა, თუ არსებობს რაღაც წარმატება, ვინმე შეიძლება რომ იყოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე არ მინდა ეხლა მოსახლეობა ცოტა სხვა სტაბილიზება დარჩეს, ძალიან რთული და საპასუხო საქმიანობა საჯარო სამსახური, ეს არ არის მარტივი საქმიანობა, ბევრ რისკებთან არის დაკავშირებული, ამიტომ არ შეიძლება რომ თქვა ადამიანის შრომა არ შეფასდეს. მე არ ვამბობ რომ შვიდჯერ იქნება გაცემული, მაგრამ მე არც იმას არ ვიტყვი, რომ თუ იმსახურებს საჯარო მოხელე, ის არ უნდა იქნას დასახალისებული. დიდი მადლობა ბატონო ბესიკ, რომ წარმატებებს გისურვებ. ძალიან საინტერესო პროცესი გველოდება 6 ნოემბერს, დაველოდებით ბიუჯეტის განხილვას. შესაბამისად ექნება თუ არა დეპუტატებს შენიშნებ დოკუმენტთან დაკავშირებით, სწორედ ერთი კვირის შემდეგ ნახავ. წარმოყურებელს კი დავამშვიდობები და შევახსენებთ, რომ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად იმყოფებოდა ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებელი ბესიკ ბაუჩაძე, რომელმაც 2015 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებზე ისაუბრა.